ჩამეთ. ჩამეთ. მოდი, მოდი, მოდი. მოდი. ეს არის ნახეთ აი კალონკა ვისოლი რომ არის ოქროყანის გადასახოვთან არის ფუნიკულიორის კერო მოდიხარ გზაზე და რესტორანი მაჭახელა ეხა დაკეტილია აქ ბევრი ცხოველები ყავდათ და დარჩნენ მშიურები და მოვდივარ ხოლმე და ვისაც შეგიძლიათ იქნებ აი ეს ბევრი ფისოები არიან მოუტანოთ რაღაცა და აჭამოთ ხოლმე ცუგებიც არიან ბევრი ეს პედაპირ ტრასაზე რომ არის ეს ვისოლის კალონკასთან არიან ეს ცურგები. ისე ვიმაჭახელას გვერდზე რო ვისოლის კალონკა არის. და პური მოუტანე. მოდი ჩუკა, მოდი, მოდი, მოდი. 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 ჭამე, ჭამე. მოდი. Мути, мути, мути. მოდი, მოდი, რა кайცები არიან. მოდი. ვიცა? აჰა, ანუ გესვიცი. იდი. ჩამეთ. ეს არის აი შინდისი და რო გადმოდიხარ ტრასაზე რო ჩადიხარ ბორთაჭალაში, ეს ახალი გზა რო არის ტერიტორია.